დღეს ჩატარდა აზროვნების აკადემიის და ავერსის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ღია საჯარო ლექცია თემაზე ენერგიის მართვა. შეხვედრა იყო საკმაოდ საინტერესო იმ მხრივ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა დაინტერესებული ამ თემით და დაისვა ძალიან კრიტიკული და საინტერესო კითხვები მიმდინარე პერიოდში, იმიტომ რომ დასვენების პერიოდია, შვეულებების პერიოდია და ბუნებრივია ისმებოდა კითხვები სწორი დასვენების და დაღლის სტრატეგიებზე, ენერგიის მართვაზე, ქრონიკული დაღლილობის განცდაზე. ყველა კითხვაზე მონაწილეებმა მიიღეს პასუხი და საერთო ჯამში ძალიან პროდუქტიულად დასრულდა დღე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ეს არაჩვეულებრივი საღამოსთვის. ძალიან ვრცელი ინფორმაცია მივიღე და ვფიქრობ, რომ ჩვენთვის გამოსადეგარია, რადგან დღევანდელ მდგომარეობაში ყველა ფაქტობრივად გადამწვარი ვარ და ეს ინფორმაცია, რაც ქალბატონმა მაიამ გადმოგვცა ესე საჯაროდ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, პირადად ჩვენთვის. სიმართლე გითხრათ, დღეს პირველად დავესწარი მსგავს ღონისძიებას და იმდენად ვრცელი ინფორმაცია მივიღე, რომ აუცილებლად მსგავს ღონისძიებებს აუცილებლად დავესწრები და ყველას მოვუწოდებ, რომ დაესწრონ..